Hello, მე ვარ ანანა და შენ ხარ ჩემს. არ ხდეთ ამ ვიდეოში მინდა განახოთ, რატომ ვერ ვდებდი ვიდეოებს აქამდე და რატომ ვერ მოვიყვანე ახალი წელი თქვენს გულებამდე ჯერჯერობით. ანუ როგორ გადავაკეთე ჩემი სახლი დედა ჩემის დიზაინებით. მანამდე ვიდეო დაალაიქეთ, იმიტომ რომ მე მავიწყდება ხოლმე თქმა და სანამ საქმეზე გადავალთ, მანამდე უნდა გაჩვენოთ ცოტა პრეისტორია. წავედით. სანამ მე ვაკეთებ მექსიკურ ტაკოს, დედა ჩემი შემოქმედებას ეწევა აქ. ჩემი ფუნჯით დედა ჩემი შემოქმედებას აგრძელებს. წვრილი პატარა ფუნჯუკით. ცოტაც გაუძალიდე და ჩვენი საერთო გამომწერები და გალაიქებენ. დედა ჩემი ხაზავს, როგორი იქნება ბარი. თვითონ ეწევა ყველაფერს შემოქმედებას. მე მგონი ფიცრებსაც თვითონ შეკრავს. მოწვალები ხმა. არ გაწოლე. ჩვენ უკვე შევღებეთ სამზარეულოთ. ჩვენში გულისხმობ რა თქმა უნდა დედა ჩემს, რომელიც ჩემს ფუნჯებს ძალიან უდიერად ექცევა და მე მგონი საჭმლის ჭამას ვეღარ დაიმსახურებს. ესეთი რუდუნებით მომუშავე მალიარი თუ გინახავთ? დედა ჩემო გადაწყვეტა, რომ აი ამ ოთახს ერთით მუქი ტონი მოუხდებოდა და ესეც შედგი. აი აქ ხელოსნებისთვის გასაგებენაზე დახაზა, რომ კარადად დავდგათ თუ ბარი თუ რაც არის მე ჯერ არ მესმის, სანამ არ აიწყობა რა თქმა უნდა. ეს გახლავთ ამ ბარის ნახაზი, რომელიც ასევე დედა ჩემმა გააკეთა და წარმოდგენა არ მაქვს ფილოლოგია და არქიტექტურა როდის შეუთავსა ერთმანეთს, მაგრამ იმედია ხელოსნები გაიგებენ რამეს. მოკლედ ძალიან ბედნიერები ვართ. მე თმას ვიტენიანებ, არაფერს ვაკეთებ, ვიდეოებს ვამონტაჟებ და დავფრინა ურუბლებში. დედა ჩემი ხელოსნობს. დედა ჩემი ვითომ ჩამოვიდა რა რაღაცა ჯეტა და ავის ვენემ გავერთობიო, მაგრამ დიდი ბოდიშს მოხდით. გიორგის ჩერჩეული ბურგერი. ეს შემარჩევინე, რომელიც მაკდონალდსის ბურგერს გავს. თუ არ მოგეწონა შეგიძლია მაჭამ ორივეს მოველები. ბურგერ ბარს უთხარეს დამასპონსორო. დაასპონსორე ბურგერ ბარს. ანუ მე დედა ჩემი ვართ. საყიდლებზე კიდევ რაღაცები უნდა ვიყიდოთ. კიდევ სახლისთვის რა თქმა უნდა ერთი წამით არ დავისვენებთ. ოკეი. ეხლა ჩვენ სარკეს და რომელშიც ყველაზე ლამაზი ვიქნებ იმას ვიყიდი. თავის მეტრიანი აქვს წამოღებული და ზომოს ღმერთო ჩემო. პროფესიონალიზმი. დან მალე დედა ჩემს აქვს დაბადების დღე და უნდა უკიდო ეხა რამე კრემი ისეთი რა მისთვის მის ასაკისთვის. ეხა შავი პარასკევისთვის ვიყიდე რა მაინც ფასტაკლებით ის პროდუქტი რაც მინდოდა და ესეთი ჩანთა მაჩუკეს და კიდე მაჩუკეს ტუში. დედასთვის ვიყიდეთ საჩუქრები. წავედით ახლა განახოთ თქვენს. მე ვარ აეროპორტში, ვაცილებ დედა ჩემს და რაც კარგი დამრჩა არის ჩურჩხლა. აი მაგითო გავაცილე. არავით არის დედაშვილური სიყვარული. 4 ლარი ღირს გადახდათ. თუ კარგია? რა არა ინფლუენსერული პასუხები გაღმერთი ჩემო. დილის 4 საათზე არ მომწონს ჩურჩხელა, არ ვარგამ. ისე დედა ჩემს მოეწონა, მე არ მომწონს. ჩემი სიტყვა უფრო ვალიდურია, იმიტომ რომ ჩემი არ ხია რა.
დედა ჩემის და ხაზული ბარი გამოვიდა აი ეს თიმ ფათაშორის იქ უჯრა იღება და მთელ სივრცეს ითვისებს ხოლმე დედა ჩემი მაქსიმალურად ცდილობს ყოველ შემთხვევაში ფათაშორის კარგად გააკეთეს ნუ აქაც მიემატა კარადები დედამ ბევრი რაღაცა ხოლმე შესანახი სახლში და მაგისთვის აქ შეინახება რაღაც ისეთები რაც მახინჯია და გარეთ არ უნდა იყოს მაგალითად კიბე და ნუ ესეთი რაღაცები და იქაც რაღაც ისეთები რაც ზედაპირზე არ უნდა იყოს ბარს აქედანაც უჯრები აქვს რაღაც ჭურჭლისთვის ასე შემდეგ და აქ შეუძლია ვიღაცას დააჯეზეს ძალიან თუ გაუჭირდა აწ უკვე ჩემი სამუშაო ოთახი და წესით აქ ლეპტოპი მიდევს ხოლმე აქ მუშაობ აქ ვხატავ ეს სალფეტკები ჩემი გამხმარი ყვავილი, რომელსაც ძლივს მოუძებნეთ ადგილი. აქ გამხმარმა ცხელ ჭიქებს და მაგისთვის რომ არ გავაფუჭო, იქით აიპადი და კიდევ ჭიქის დასადები. ესენი მიყიდე ხო? და მომიწყდა ახლები, დედა ჩემო მიყიდა. აქ მიდევს კალმები, ფურცლებიც ვიყიდე, მაინც ყოველ შემთხვევაში. ეს არის ძველი ტილო სხვა ვიდეოებიდან გეცოდინებათ. აქაც რა არის კაც მარიცის, ნუ ფანქრები და ასე შემდეგ. თი რამე რუმეები მაქვს, კოჩები, წებოები, სათლელები და ასე შემდეგ და ფლომასტერები. აქ მაქვს ახალი კლიპები, დედა ჩემო მიყიდა ესენიც და ნუ იმისთვის ვიყიდე წესით რომ ვიდეოები გავალამაზო ხოლმე, აქამდე მქონდა დახურულები. განახოთ, ესეც ახალი ჩემი ახალი პენალია. აქ მაქვს ლამაზი სკოჩები, სტიკერები და კიდევ სტიკერები. აქ მაქვს რამდენიმე ბლოკნოტი, რაც ყოველდღიური აი ამ პომას ყოველდღე ვიყენებ. აქ ვიღებ ხოლმე დღიურის შევსებას და ეს უბრალოდ პატარა საყვარელი ბლოკნოტი დავამატე ჩემს კოლექციას. დედა უჯრაში მაქვს აი აქ სახატავი რვეულები და მოლბერტი. ამას უკვე მაქვს ერთად დაფასებული ფუჯები და სახატავები და ჩამოვიღებ განახებთ. სულ რომ ეყარა ხოლმე ესე უაზროდ დედა ჩემო ამ ორ რაღაცაში ჩააწყო. ეს არის ჭიქა, რომელშიც წყალს ვასხამ და აქ რა გვაქვს? აქ გვაქვს რამდენიმე საღებავი, რომელიც იქ არ დაეტია, მე მგონი, მაგრამ რატო არ დაეტია? და დავტიოთ აქ საღებავები. მოკლედ აქ იქნება ყველანაირი აკრილის კუთხე. აქეთ არის უკვე watercolor-ები, 50 ფერი რომ ვიყიდე, ბრუნჯები. ამ ყუთში უკვე გვაქვს თიხები, ლაქი, UV რეზინი, ახალი ქართული კომპანია გაკეთდა და იმათი ზეთისაღებავები, პირველი ქართული ზეთისაღებავებია, რომელიც უნდა დავტესტო და სამწუხაროდ ჯერ არ მაქვს ის თულები, რაც ზეთისაღებავებს მჭირდება. ეს არის წებო და აქეთ არის ჩემი ბრუშები. და კიდევ სამი სახის აკვარელი. უფრო სწორედ ჯამში 4 სახის აკვარელი გამონდეს. ეს არის ჩემი ყვავილი, რომელიც აი, მაჩუკე 3 წლის წინ დაბადების დღეზე ორქიდეა წესით. საერთოდ არ ყვავილობს, საერთოდ არ აინტერესებს ჩემი დამოკიდებულება საკუთარ თავისადმი. მე ხო დედა ჩემო მაჩუკა 3 წლის წინ და იმის მერე კარანტინში ხო დავტოვე 3 თვე წყლის გარეშე. ფესები დავაჭერი. და მოკლედ 1000 სირთულე გადაიარა და მაინც არ ყვდება ცოცხალი თავით, ამიტომ გადავწყვიტე, რომ მეთქი დაეიცოცხლე ჩემო ყვავილო. და როგორ მოუხდა ჩვენი პატარა კენჭები ჩემს ყვავილს, ხო? მოკლედ, სულ ეს იყო რისი ჩვენებაც ამ ვიდეოში მინდოდა სხვა კარადებიც, რა თქმა უნდა, გააკეთე დედა ჩემო, რომ ყველაფერი ზედაპირზე არ ეყაროს და ფაქტიურად მე და კარადები ვიღავთ ხოლმე სახლში, მაგრამ ნუ ისინი არ არის ჩემს სამუშაო გარემო, ჩემს სამუშაო ოთახი, ამიტომ მაგარ გაჩვენეთ რა. შემდეგ ვიდეო უკვე იქნება საახალწლო რამე, აუცილებლად იქნება საახალწლო. ძალიან დომხალი მქონდა მოკლედ ეს პერიოდი და ამიტომ ვერ ვიღებდი ვიდეოებს, ვერ ვამონტაჟებდი წესიერს და საერთოდ არ მქონდა დრო. თან მუშაობდი ჩემს შეკვეთაზე და მაგ შეკვეთასაც აუცილებლად განახებთ ახლა. ეხა ვხატავ მუსიკალურ ნოტებს როგორც პატარა გნომებს და ესენი არის სკეჩები. უნდა დავხატო დო რე მი ფა სოლა სი, ყველას უნდა ქონდეს თავისი სახლი. ეს არის დოს სახლის სკეჩი, ეს არის რე და თვითონ შეკვეთმა გამომიგზავნა დაახლოებით რა უნდა და რა, ანუ მაგალითად რე ყავს პატარა კნუტი, უკან დევს მუსიკალური ნივთი, აქ გიტარაზე უკრავს, ასევე ოთახში უნდა დათქონოდათ ზამთრის ფეხსაცმელები და აქ უნდა ეწეროს რომ რე არის. მაგალითად ესე ვაპირებდი ფას დახატვას. და ახლა განახებთ რა ნახატები გამომივიდა. ეს არის სოლ, როგორც მახსოვს. დასრულებული სახით მაქვს დომ, დოს ყავს ლეკვი. აი ეს არის მაგალითად ტამბურინ და ტამბურინი გამოვიყენე როგორც პატარა მაგიდარა. ესეც დასარტყამი ინსტრუმენტია და გამოვიყენე როგორც საყვავილე, ესე რომ ვთქვათ, ქოთანი. ესეც ჩვენი პატარა რე, რომელიც
კატასთან ერთად თამაშობს, აქვს გიტარა, უკან დავახატე კატის საჭმელები. აი ეს მატარებელი და ვითომ ეს საკრავი გამოიყენე, როგორც ლიანდაგირა, ანუ წესით ეგრე გავაკეთე, აქ რადიო, უკან გაკრული ნახატები, ეს თავისი რე, რა თქმა უნდა. ესეც თხილამურები და თხილამურის ფეხსაცმელი, აი ეს ბანის გასაღები გამოიყენე, როგორც სახელური რა. ეს არის მი, რომელსაც უყვარს გამოცხობა, ძალიან ბევრი დეტალი დავხატე აქ. Ну, ეს რა თქმა უნდა სამზარეულოა. ნიჟარა, აქ ყავა, მიქსერი, კვერცხები და ყავს სხვათაშორის 4 ცალი ჩიტი. აქ ჩიტები დავხატე და აი ეს დოლი გამოვიყენე, როგორც თასი რა და შიგნით კრემი ასხე და ესეც მაფინები და ასე შემდეგ. ფას ილუსტრაცია მომწონს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ყველაზე მეტი დეტალი მაქვს, როგორც მომცეს სკრიპტში. ფას უყვარს კითხვა, ყავს პატარა თევზი და გარეთ ზრდის ხილის ხეებს, ესეც ხილის ხეები, ბროწეული, პორტოხალი და ლიმონი. აქ ჩვენი პატარა თევზუკა, რომელიც დოლზე დევს და დოლი გამოიყენე მაგიდად, რა თქმა უნდა, აქ ძალიან ბევრი დეტალია, უკვე წიგნები, ტელეფონები, საათი, ყვავილები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. უკანაც ლიმონის ხე უდევს და აქ რა თქმა უნდა ის რო ფა არის. ეს არის სოლ, რომელსაც ყავს გველი და სოლი ემზადება თავის დაბადების დღისთვის, არის ბალერინა, ეს პონტებია მიმოფანტულიო ოთახში და უხატე ბალერინის კაბაც. მას დივანი, ვეცადე რომ ბუშტებით და რაღაცებით გამეხალისებინა ოთახი და რა თქმა უნდა ჰეპი ბერთდეი ტურტი. ხო და სოლი უკრავს პიანინოზე და ამიტომ პიანინო დგას უკან. ეს არის ლაზე მითხრეს, რომ ძალიან მშვიდი და ლამაზი ოთახი უნდა ქონოდა, ამიტომ ფერებით ცოტა შევცვალე რაღაცა. მოლურჯო, მოიესამნისფერო ფერები გამოვიყენე, ცოტა ძველებური ნივთები დავაწყე, რაღაც უფრო რეტრო სტილში. აქ სოკოები და ნივთები, ეს ფოტოაპარატი, აქ დასდგამი რაღაც საყვარლობები მოკლედ რა, უკან გაუკარი ესეთი რაღაც ნახატი. ჰარპზე უკრავს ჩვენი ლა და ესეც ძირს უნდა დავარდნილიყო, ძირს უნდა იდოსო, მე ეგრე მომწერეს. და ყავს ჩიტი. ბოლო ილუსტრაცია გვაქვს სი, რომელსაც მანდარინები უყრია მთელ სახლში. ეგრე მომწერეს. ესეც ჩვენი მანდარინები ყველგან. ყავს პატარა თახვი, ესეთი ტეკველელი და უკრავს ვიოლინოზე ჩვენი სი. და აქაც მანდარინები და მანდარინის ქერქები, ეს გამოვიყენე როგორც საყვავილე. უკან მანდარინის ნახატები დავხატე და რა ვირა, ესეთი კოუზი სახლი გაუკეთე. ანუ და დამჩა ორი ილუსტრაცია და სახატი, ეს პირველი შესავალი, რომელშიც ეს პერსონაჟები ყველანი თავის სახლში არიან, უნდათ ამსტერდამის სახლები და გნომის სახლები რაღაცა მიქსი რა, ანუ ამსტერდამის სახლებივით დავხატე რა. ყოველ შემთხვევაში და ყოველას ისეთი ფანჯარა დავხატე, როგორც თავის ნახატზე აქ. აი მაგალითად ლას ქონდა მრგვალი და ამას ქონდა ნახებ ფარი, ეს თავისი ხილის ხეები და ასე შემდეგ. მოკლედ. და ეს დამჩარა დასახატი და დასასრულებელი. ну моклет ეს იყო ის მიზეზები, რის გამოც მე ვერ ვდებდი ვიდეოს. ამ ვიდეოს ვიღებდი რაღაცა 1 თვის განმავლობაში, თვენახების განმავლობაში, შიგადაში 5-5 წამიანს. ხო და რაც გამოვიდა კი ნახეთ. შემდეგ ვიდეოს დავდებ სახაცლო ვიდეოს. ეს ნახატი მაგ დასასრულებელი ხვალამდე, ორი ილუსტრაცია უნდა გავაკეთო ხვალამდე და როგორ მოვასწრებ კაცმა არის ეს. ამ ვიდეოს რო დავდებ. ეგაც არ ვიცი. დღეს არის 18 დეკემბერი. მოკლედ ძალიან დომხალი მაქვს თავში და ძალიან პანიკებში ვარ, არ ვიცი რას მოვასწრებ, როგორ მოვასწრებ. სულ მინდოდა რომ მთელი დეკემბერის სახალხო ვიდეოები დამედოდა. მე თვითონ არ მქონდა სახალხო განწყობა და ნაძვის ხეც კი არ მაქვს ჯერ ناقიდი. რის იმედი მაქვს საერთოდ ამ ცხოვრებაში, არ ვიცი. ახლა დაგემშვიდობებით. თქვენ შეგიძლიათ გამომიწეროთ ინსტაგრამზე მანამდე, სადაც არაფერს ვდებ. ჰაჰა. და ჩემი არხი გამომიწერეთ. ავიდეთ 22000-ამდე ახალ წლამდე. მუა.